Bolnishi dapiksirda jilexis ori shemtkhova dabakazretsa da kvemo bolnishi sopel kvemo bolnishis kudra marneulis bazarze sheizina khortsi kholo dabakazretshi mtskhorebma konstantine jaqalma sakonelid manisis bazarze sheizina shemdeg daklada khortsis damushaobis shedegat adamiani daavada jilexit 7 avgustos shemovida chventan tsereli guberniidan jilextan dakavchirebit chven imtsutshi vaatsnovet veterinarta samsakhuls da chven samsakhuls anebit სამსახურს ჯანდაცვას მიეკუთვნება ეს სამსახური და იმ წუთშივე გაატარეს ღონისძიებები რაც უნდა გაეკეთებიათ აცრებზე თუ დეზინფექციის ჩასატარებლად აღნიშნულ ფაქტზე სურსათის უნებლობის სამსახურმა რეაგირება მალევე მოახდინა კაზრეთში კარანტინი გამოცხადდა და პირუტყვის სამშემოდგომო აცრები დაიწყო ვაქცინაცია სრულად უფასოა მე მინდა მოსახლეობა დავამშვიდო იმიტომ რომ ბოლნისის რაიონში მთლიანად საგაზაფხულო ვაქცინაცია ჩატარებული გვაქვს ჯილეხზე სურსათის უნებლობის სამსახურს მთლიანი იმუნიზაცია მომხდარი პოლისის რაიონის ცხოველების მოსახლეობის ყოფილი ცხოველების ეხლა ამჟამად კაზრეთში გამოცხადებულია კარანტინი და აიცრება ის სულადობა რომელიც ვერ აიცრა აცრის დროს საპატიო მიზეზით დაიფიცირებულების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. პაციენტებმა მკურნალობა თბილისის ეპიდემიოლოგიურ სამყოფოში გაიარეს. მათ კანის მსუბუქი ფორმა აღინიშნებათ. ამჟამად მკურნალობა სახში გადიან. ჯილეხი მწვავე ინფექციური დაავადებაა, რომელიც ადამიანის დაავადებული ცხოველისგან გადაეცემა. დაავადების ადამიანიდან ადამიანზე გადაცემა როგორც წესი არ ხდება. სურსათის უნებლობის სამსახური მოსახლეობას მოუწოდებს, რომ საქონლის ვაქცინაციაში ხელი შეუწყონ, რათა თავიდან იქნეს აცილებული ინფექცია.